ხმის მიცემის პროცესი შიდა ქართლში სულ 224 საარჩევნო უბანზე მიმდინარეობს. კასპის 30 ოლქში 38 უბანი ამომრჩეველთა რაოდენობა კი 19.742 შეადგენს. გორის 32 ოლქში 105 უბანია და ამომრჩეველთა რაოდენობა 110.174-ია. ქარელის 33 ოლქში 39 უბანია, ამომრჩეველთა რაოდენობა აქ 17.121-ია. ხაშურის 35 ოლქში 42 უბანი, ამომრჩეველთა რაოდენობა კი შეადგენს 48.952-ს. Გორის საარჩევნო ოლქში არის დარეგისტრირებული 110.174 ამომრჩეველი. ყველა საარჩევნო უბანი გახსნილია გორის საარჩევნო ოლქში. ვიცით, რომ 105 საარჩევნო უბანია, რომელ საარჩევნო უბანზეც ამომრჩეველს აქვს განცხადება და წერილი გადასცენ საარჩევნო ყუთთან მიმართებაში, ყველა უბანზე შესაბამისად გადასტანი ყუთი არის გადაცემული და მოხდება ასეთი ამომრჩევლის მიერ გადასტანის საარჩევნო ყუთის მეშვეობით ხმის მიცემა.